ყველაფერი დაიწყო იმით, რომ 80-იან წლების დასაწყისში აფხაზეთში დაიწყეს პეფსის ჩამოსხმა. აი ჩამოსხმული პეფსი იყიდებოდა თბილისში, აღმაშენებელზე. მას პლეხანოვი ერქვა. იმ პერიოდში მშობლები მაძალებდნენ ჭადრაგზე სიარულს. ძალიან მეზარებოდა. ვაკიდან უნდა მეულო პლეხანოვზე. მაგრამ ამ პეფსის ხათრით დაიწყო ჭადრაგზე სიარული. ჭადრაგით ვისწავლე ფიქრი. მე იყო ჩემი ძმა, რომელიც ფილოლოგობას აპირებდა და სახში ეზდებოდა ყველანაირ წიგნებს. ამაჩებს ძირითადად ჭკალოზე და პაკრიშკინზე ქონდა წიგნები. ჩემი ძმა ამ წიგნებს ყრიდა ნელ-ნელა და სხვები თავსებდა. ჩემმა ძმამ დამაწყებინა წიგნების კითხვა. წიგნებით მივხვდი, რომ ყველაფერი ასე ფიქრობდი, ჩემამდე უკვე ბევრს ჰქონდა ნაფიქრი. მე იყო მუსიკა. მუსიკა, მოსაწევი და ფიქრი ერთად. მაშინ აღმოაჩინე, რომ თუნდაც ფიქრი შეიძლება სხვადასხვაგანაირად, სამყარო შეიძლება ხედავდეს სხვადასხვანაირად. რომ ფიქში ხარ, სულ თავისუფალი. შეუძლებელია ვინმე შეგსკუთოს. მე დაიწყო ჩემი გადაცება თავისუფლების იდეით. რომ ამან მთლიანად შეცვალა ჩემი ცხოვრება. წლების წინ ვერ წარმოვიდგენდი რანა ბიჭების გადადგმისთვის იქნებოდი მზად იდეის გულისთვის. ვერ წარმოვიდგენდი, რომ გარშემო ვიპოვიდი ასეთივე ადამიანებს. დღეს პრინციპში ვარსებობ თავისუფლების იდეით. მოკლეში ნარსი ესაა. ყველაფერი დაიწყო პეფსით. მე ვარ ზურე ჯაფარიძე. თუმცა ყველამ მეძახის ჯაფარას.